დახლა ჩვენ კვლავ უბრუნდებით გიორგი ფოჩხოვას მკვლელობაში ბრალდებულების დაკავების საქმეს. მე შედახსენებთ, პოლიციამ ბეთა ცობეხია და დაცვის პოლიციის თანამშრომელი 22 წლის ნიკოლოზ ბაძაღუა დააკავა. ვინ არიან ბეთა ცობეხია და ნიკოლოზ ბაძაღუა, იცნობდა თუ არა მათ გიორგი ფოჩხოვა ანაკლიაში ჩასვლამდე? დეტალებს ჩვენი კორესპონდენტი ლაშა ზარგინავა არკოს ისახლა პირდაპირ ეთერში. ისაუბრებს ლაშა, მოგესალმებით. მოგესალმებით სოფო. ორთავე ეჭვმიტანილის დაკითხვის პროცესი ზუგდიდის პოლიციის მთავარ სამართველოში ამ წუთებში დასრულდა. მე შეგახსენებთ, რომ პირველივე დღიდანვე გიორგი ფოჩხოვას ოჯახის წევრები და მეგობრები ამბობდნენ, რომ ბექა ცობეხია იყო სწორედ ის ადამიანი, ვისთანაც ერთად 13 ივლისს საღამოს გიორგი ფოჩხოვა ანაკლიაში ნახეს. მას შემდეგ ოჯახის წევრების ინფორმაციით ბექა ცობეხიამ დანაშაულის ჩადენის შემდეგ თავის პოლიციელი მეგობრის დახმარებით მიმალვა სცადა აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ნიკოლოზ ბაძაღუა, ის პოლიციელი, რომელზეც ოჯახის წევრები ამ დღეების განმავლობაში საუბრობდნენ, და ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს პირველი კომენტარები ეჭვმიტანილების დაკავების შემდეგ გიორგი ფოჩხოვას ოჯახის ახლობლების კომენტარები მოვისმინოთ. ამაზე დიდი რა უნდა იყოს ხო ოჯახსა, მაგრამ დღეს იმათი გულით სხვანაირად არის იმ მხრივ გახარებული, რომ ეს დამნაშავე იქნა დაკავებული. მადლობას ეუბნება ოჯახი შინაგან საქმეთა ორგანოებს ასეთი ოპერატიული ჩარევისათვის და სხვა დანარჩენი ეს არის წმინდა წყლის მკვლელობა რა. ესე კაცმა 15 ლარის გულისთვის კაცი მოგვა. ბექა ცობეხია და გიორგი ფოჩხოვა, როგორც გითხარით, ანაკლიაში 13 ივლისს საღამოს ნახეს, 14 ივლისს კი დაახლოებით 18 საათზე გიორგი ფოჩხოვას ცხედარი ანაკლიის სანაპიროსთან ზღვამ გამორიყა. თავიდანვე ოჯახის წევრებს ჰქონდათ ეჭვი, რომ ეს იყო განზრახ მკვლელობა, შესაბამისად ისინი დამნაშავის დასჯას მოითხოვდნენ. როგორც სააგენტო პირველი აცელებს ინფორმაციას აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე მიმალვის შემდეგ სპეცოპერაციაში ქართულ პოლიციასთან ერთად მონაწილეობდა აფხაზური პოლიცია, თუმცა ამას შინაგან საქმეთა სამინისტრო საქართველოსი არ ადასტურებს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სწორედ ამ წუთებში დასრულდა ორივე ეჭვმიტანილის დაკითხვის პროცესი და მოვლენების შემდგომი განვითარები ჩვენ კიდევ ერთხელ შემოგიერთებით მომავალ საინფორმაციო გამოშვებებში. დიდი მადლობა ლაშა ზარგინავა, საუბრობდა პირდაპირ ეთერში ზუგდიდიდან.